საფრანგეთი მზადაა კოსმოსური რაკეტმზიდის საიუზის გამოყენებისათვის რუსეთს 1 მილიარდი დოლარი გადაუხადოს. ფრანგული კომპანია არიან ესპესის ხელმძღვანელის ჟან-ივ ლე გაალის განცხადებით რაკეტები კოსმოდრომ კურუდან თანამგზავრების გასაშვებად არის საჭირო. ფრანგულმა მხარემ რუსეთს 14 ასეთი ტიპის რაკეტა უკვე შეუკვეთა. მოსკოსა და პარიზს შორის უფრო მჭიდრო ეკონომიკური თანამშრომლობის დამყარებას ემსახურებოდა საფრანგეთში პრეზიდენტ მედვედევის ვიზიტიც. რუსეთის პირველი პირი საფრანგეთის ეკონომიკის მინისტრს შეხვდა. დიმიტრი მედვედევის სამდღიანი ვიზიტის ერთ-ერთი მიზანი საფრანგეთთან ერთად სამშენებლო ბიზნესის წარმოებაა. კრემლის განცხადებით ამ სფეროში 2006 წლის შემდეგ მნიშვნელოვანი ზრდა შეინიშნება. ლიდერებმა ფრანგულ გაზის კომპანიას, სუეცსა და რუსულ კონცერნს გაზპრომ შორის ხელშეკრულების განახლებაზეც ისაუბრეს. საუბარია ეგრეთ წოდებულ ჩრდილოეთის მილსადენზე, რომლის განხორციელებაც 2012 წლისათვის იგეგმება. მილსადენის მეშვეობით რუსეთიდან ყოველწლიურად ბალტიის გავლით გერმანიაში 55 მილიარდი კუბური მეტრი ბუნებრივი აირი გავა, რაც ევროპის გაზმომარაგების უკრაინის გარეშე უზრუნველყოფას ნიშნავს. ამასთანავე მოსკოვმა საფრანგეთისაგან მისტრალის კლასის 4 ავიამზიდი შეიძინა. მხარეებს შორის ეკონომიკური შეთანხმება საფრანგეთისათვის გემთმშენებლობაში დახმარებასაც გულისხმობს.